ეს არის სამშაბათი და რაც იმას ნიშნავს რომ ეს საღამოს ეთერში თქვენ შეგიძლიათ მოვისმინოთ გადაცემას სტარტაპი ქართულად რომლის წამყვანიც თამთა გველესიანიც შემოვა ახლა პირდაპირ ეთერში რომელიც ხოთაშორის არ ყავდა რამდენიმე ჩართვაზე გამომდინარე იქიდან რომ არ იყო საქართველოში და ის როგორც ჩანს უკვე საქართველოშია და ასე რომ დილამშვიდობისა თამთა დიდი მადლობა რომ გვერთვებით და ველოდებით ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით თუ რისი მოსმენა და ყურება შეგვეძლება დღეს გადაცემაში სტარტაპი ქართულად დღეს გადაცემაში ძალიან საინტერესო სტარტაპი ყავს ცოტა ხნის წინ აიღეს 1,300,000 დაფინანსება ოჰო ინფლუენსერ ჯორჯია და გადავკვირდით რომ ვადი გაგონიასა გერგი თუშრაშოს უფრო დეტალურად კითხოთ როგორ დაიწყეს ეს საქმიანობა როგორ მოახერხეს ასე მოკლე დროში ძალიან საინტერესო არის აუცილებლად მოგისმენთ მე არ მეგონა რომ ზოგადად ამ მიმართულების ბიზნესები ფინანსდებოდნენ საერთოდ არ მეგონა ვერ წარმოვიდგენდი ამიტომ საინტერესო გადაცემა არის საინტერესო თემა გექნებათ და მოუწოდებ ყველას ვინც ახლა გვისმენს რომ საღამოს აუცილებლად დაასხდნენ ან რა ვიცი არ დაასხდნენ და იარონ და ისე გისმინონ და გიყურონ წარმატებულ ეთერს გისურვებთ დროებით გემშვიდობებით ამთან